კვარეში თქვენ ბაზრის კვლევას და ჩვენ რაც სერვისი ზოგადად მთელი ქვეყნის მასშტაბით. ჩვეულებრივი კრევის სახნავი. უზრუნველყოფილი ოჯახი, რომელიც უკვე თავისი სასოფლო სამეურნეო ტექნიკით აღჭურვილი და შესაბამისი ცოდნით აღჭურვილი, ეხმარება საკუთარ თავს და ეხმარება ქვეყანასაც, ასაქმებს ადამიანს და მნიშვნელოვანია რეგიონებში განსაკუთრებით ამ პროექტების განხორციელება. ჩვენ ახლა დღეს 80-მდე ამგვარი აგრეგატი უნდა გადავცეთ მიგრანტებს, გვინდა ბიუჯეტის გავზარდოთ და ადამიანებს ხელი შევუწყოთ იმისთვის, რომ ისინი რაც შეიძლება სწრაფად ინტეგრირდნენ საზოგადოებაში, შემოსავალი გაიზარდოს ამ ადამიანების, რაც მთავარია, დასაქმდნენ ისინი. ამ პროგრამის არსებობის შესახებ გავიგე დაბრუნებისთანავე. მივაკითხე შესაბამის მისამართზე, გავიარე რეგისტრაცია, მივიღე მონაწილეობა და დღესდღეობით ვარ ამ პროგრამის გამარჯვებული. მოვითხოვე შესაბამისი ნივთები, რაც მე მჭირდება უკეთესი ჩემი მომავლისთვის, მსუბუქი, უფრო შევისუბუქო ჩემი ცხოვრება, გავიადვილო უფრო ჩემი შრომა. ძალიან კმაყოფილი ვარ, მინდა მადლობა გითხრათ, უთხრათ ჩვენ ქვეყანას, ჩვენ სახელმწიფოს. ძალიან კარგი პროგრამა არის და მინდა უთხრა ყველა დაბრუნებულ ემიგრანტს. მიიღონ მონაწილეობა ამ პროგრამაში, იმიტომ რომ ძალიან დაეხმარება თავანთი უკეთესი მომავლისათვის.